მე ცხოვრებაში ერთხელ შემეშალა და ჩემი მომავალი სულ 5 წელს შემეცვალა. ბედის წერას ჩვენი გზები სულ სხვა მხარეს მიჰყვა. ბიძინას თუ არ უყვარვარ, მეც ამ მხრივად მიყვარ. დაგიჭირეს, დაგამცირეს, ჩამოგართვეს ჩინი. თუ უყვარხარ დაბრუნებას, ნუ შეჭამე ტვინი. ვის სწორია, ვინ ტყუილი, შეაფასებს ისტორია. შენი ქონება რო ნახე, ხუთი კაცის გიცხოვრია. ხო განანა, რაც კი ადრე გარგო. მგონი ბევრი მადლობისთვის გშიან. აბა მდიდრებს ვინ დაიჭეს კარგო, გალიაში ღარიბები ზიან. სახე ჩამომეღვენთა და აღარაფრად ვარ იგივე. ჩადერი დავდიოდი დღეს პრაგულკაზე დავდივარ. კაი კლიჩკა შემარქვეს, არა ამქვეყნიური. სადაც გინდათ ახსენეთ, იკა სისიტიური. ეს ციხეა, მე არ ვიცი, ჩემი შენი პარტია. გარეთ არის დიქტატურა, აქ კი დემოკრატია. აქ სუფი გაქვს, სუფსა შეჭამ, ბორში თუ გაქვს ბორში. დაკიდე და იმახსოვრე, ძმაო ვოზუხ ობში. მიშა შენში როგორც ხედავ ნაცობას არ გაუვლია. ხომ არაფერს აშავებ და მაინც დანაშაული. ვიცი მალე შემიწყალებს, შენთან არ გამაჩერებს. ბიძომ კი არ დამიჭირე, უყვარვარ და მასვინებს. პრეზიდენტი, პრემიერი, თვალში ვიღაც მაკლია. ერთადერთი ამ ციხეს ფეხბურთელი აკლია. ოლიგარქიც ვერცად გადის, არაფერი უხარია. მიშა ხო ციხეში ზის და ბევრად თავისუფალია. ნაგროვები ქონება მე ჯიბიდან გამომაძრეს. ევასავით შევცოდე 64 დეგე მომაგდეს. ამ ერთხელ მაპატიე და სულსაც კი შევიხუთავ. ერთხელ ჩავისუნთქავ და აღარ მოვისუნთქავ. ცარიელი ჯიბე და ცარიელი დარდივარ. სახე ჩემ მეღვენთა და აღარაფრად ვერ იგივე. უბიძინო ცხოვრება არის ნეგატიური. ვაჟკაცურად აიტანს იკა სისიტიური. კაი, გეყოფა მოთქმა. წამოდი ტევე პირველს უყუროთ, არ გაინტერესებს კიდე ვინები შემოდიან შენები? აუ ნეტა ის შემოუშვენე, ვინც ყველაზე მეტად მენეტრებენ. ხო და ვინ გენატრება აბა ვინე? აუ კალაძე მენეტრება რა. აუ რა მაგარად მენეტრება. გადაცემის სპონსორია PSP. ყველაფერი რაც თქვენს ჯანმრთელობასა და სილამაზეს სჭირდება. PSP. ჩემი ოჯახის აფთიაქი. პინექსი. 1 კილოგრამი ამანათი ჩინეთიდან 8 დოლარად. მიწოდება 5 დღეში. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. ნაკეთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45.